კაცების სპონსორია კრისტალბეთი. მუდამ ნომერი პირველი. გამარჯობა, მოგესალმებით. პირველი არხის ეთერში ტრადიციულად უკვე კლავ კაცებია ყოველ 4 შაბათს 23 საათსა და 30 წუთზე. ტრადიციულად ჩვენი სპონსორია კრისტალბეთი. ეს ტრადიცია არ დავაღვიოთ. გადავიდეთ ამ ბებზე, რაც ჩვენ არ ყოფნაში და მე როგორ ჩამოსული დროს ყოფნაშიც დაიწყო და არის მიმდინარეობს კალაქში, ყველაზე თვალში საცემი. თვალში საცემი რაც ხდებოდა, პირველი რაც ხდებოდა რომ ჩამოვედით, არის გადათხრილი ქუჩები. რომელიც ნელ-ნელა მილაგდა ახლა. მიტკეპნეს ნელ-ნელა. მიტკეპნეს თუ თვალი მიეჩვია. არა, მიტკეპნეს. დიდი სამუშაოები იყო ყველა ქუჩაზე. მე მაგ ქუჩებით მივხვდი, რომ ქართული ოცნება ვიღაცას დაუჭერდა მხარს არჩევნებს. რამ ხელა ქუჩას ისე არ გადაწყვეტა. ბიჭო, ჩემ ქუჩას რაღაც ერთი პერიოდი მეგონა, რომ ბლოკადაში გვაქცევდნენ. აქეთ ამ მხრიდან გადათხარეს და გააჩერეს შემოსვლა. აქეთ ამ მხრიდან ესტაკადის გაკეთება დაიწყეს და გაზი გახუჩვეს მერე. რაღაცა პერიოდი შეშინებული ვიყავ. მე ხა გაიხსნა იქიდან. შენ უყურებ ფანჯიდან ესტაკადის მშენებლობას? უყურებდი და კორპუსი ჩამომეფარა. შემოგიწურეს ეს ხო? მოიზარდა. იქ ეს არის სამეზობლო კლუბი გვაქვს რა იმის ფეისბუქზე და ვიღაცა რომ დაწერს ხალხო გავაპროტესტოთ ეს მშენებლობა, ხალხო ამ კორპუსის მშენებლობა და რომელი? შენდება რომ ვერ ხვდები სად იწყება რომ ის რომელზეა გამწარებული. პროექტს ერთ ხოლმე მაგ კლუბში კიდე. Ну, ძირითად ნატურა გადაიწვა და ალბათ თქვენიცით, მენეჯერზე უნებიან. ვიკეიფოთ და რაღაცები არა? მე არა. მაგისტრის სხვა ჯგუფია, სადაც ეს არ არის შეყვანი. ეს ნატურა გადაიწვა კორპუსი ჩამოგვეფარა ჯგუფშია. ვიკეიფოთ ხანდახან რა, ის მენეჯერი აწყობს ახალ წელს. თოვლის ბაბუა მოყვავს, ნაძვის ხე გვაქვს, სპონსორები ყავს, რაღაცები, სოსისების კომპანია და ასე. მართლა? აბა, ჩემთან რატო არ ხდება? წელს ახალწელს წავიდეთ ჩემთან. გადაი სპონსორები თუ ფაზი ასვლა გადაიფიქრა. სოსისი სადაც დაინახა. ესე გადაძლია. რატო იქ რო შევწვათ? ესე თუ ამიყვარ რაღაცა საქმეს გადა. არ იკამდე მიყვარ კი. მეორე ისეთი თვალში საჩემ სხვა სიტყვა თქვი შენს კითხულობად. მეორე ესეთი მნიშვნელოვანი ამბავი რაც იყო. შესამჩნევი ამბავი რაც არა იქ უხა ფაქტიურად ამან მარიხუანის ლეგალიზაცია ფაქტიურად რა. თვალში საცემ კი არა უკვე ცხვირში საცემი. ხო, მოკლედ კანონ პროექტი მთავრობამ შემოაქვს თუ შეიტანა უკვე არ ვიცი, ნუ რომელიც რაღაცა ვარიანტი არის, რომ სამედიცინო და არა მარტო სამედიცინო, რაღაც კოსმეტიკური და ასე შემდეგ ესეთი საშუალებებისთვის, რომ ლეგალურად მოხდეს ამ მარიხუანის მოყვანა და შემდეგ გატანა და ბევრი დოლარების შემოტანა. ესეთი შინაარსია ამ კანონში. მე მომეწონა და ბარემ უნდა მივაბათ მაგას რამე კაი საქმე. მაგალითად, ქართული ხო ახალი პროდუქტი იქნება, შესაბამისად ახალი ჯიშები იქნება რა, ქართული. ამ ჯიშებს დავარქვათ რამე ისეთი სახელი. რო ეს სახელი დაუშვათ ჩვენ ლიტერატურაც გავიდეს და თან იმასაც მოუხდეს მარიხუანის პროდუქტი. მაგალითად? მაინც რა ჩვევა აქ მარიხუანის სამედიცინო. მერე რა. ლიტერატურაში ხო გვაქვს ეგეთი სათაური. რომელი საათია მაგალითად?
ეხა მე ტაბიძის ლექსი ხო არის? ხო. და იმასაც უხდება მარიხუანს მოწევდა? რომელსაც? აა, თავის მოკმედებიდან გამომდინარე როგორიც არის. ხო. კომარ სამკურნალო გიწეს და მაინც მოწევდა რომელსაც აკა. ერთი სამკურნალო. ხო, სამკურნალოზე ვამბობთ. ეს რა რანაირი მიამიტი. არა, სამკურნალოზე რა შეიძლება? მილიარდი ლარის სამკურნალო. როგორც არახზე როიციან ხოლმე რა. შეიძლება მოიყვანო ესა, ჩაოლებრივი თრობის ეფექტის კონდეს, მაგრამ ვინმე რო გასინჯოს ეს რა არის? წამალია ეს, ეს წამალია არახზე ხო იძახიან ხოლმე. მე რა მაინტერესებს? მიყუჩებს ტკივილს და რაღაცა. ხო, მიხვედი ექიმთან და გამოგიწე რა ანალგინი. შეგიძლია მოითხოვო რომ შეგიცვალონ მარიხუანა, თი? აფთიაქში თვითონ გეტყვიან. იცით რა, ანალგინი არა გვაქვს, მაგრამ გვაქვს არაჩაოლებრივი მარიხუანა. თამუნა შეუკეთ ერა კლიენტია. გოგონაც შეაკეთებს და? ხო, ადრე ხო იყო ეგეთი აფთიაქები, იქვე რომ გიკეთებდნენ წამს. ხო. აი, დათოს ემახსოვრე. დათოს დროზე მარტო ეგეთი აფთიაქები იყო. რაცაი, იცი რა არის, მე მგონი რაღაცა მოყვანის და დამუშავების ხერხი გვჭირდება ჩვენის ჩვენებური რა. როგორც ღვინით ხო განსხვავდებით ყველასგან, რომ ჩვენ ქვევრი გვაქვს და არავის არა. აი რაღაცა ქვევრის მარიხუანა. რაღაცა გუდის ყველი, გუდის მარიხუანა. რაღაცა რო იყოს რა. გუდას ჩააგდებ გზაზე და არის. მიაქ ძუდი. და ვთქვათ, რომ ძალიან დიდი ხნის კულტურა გვაქვს. ხა მე ამოვქეკოთ უამრავ ისტორიული მემში არის ხო მითითებული, რომ მეფეები რაღაცა და ცოტას მივაწერთ ჩვენ თვითონაც და. და ჩემი მართალია სერიოზული კონკურენტი ყოს გვერდზე. ვინა? მოძმერე ქვეყანა. რომელიც იტყვის რომ ჩვენ თქვენსად იყავით ჩვენ რო ექონდაო მაგრამ მარიხუიან რა უკვე იმათია რა ისე ჟღერს რომ ჩვენ არაფერი შეგვიტყვიან დაბოლოება გძარიო არა მე მომეწონა შენი იდეა კი კაცო თან ის არის ნაწარმოები გვაქვს გამზრდელი გამზრდელი ინგლისურად არის growery როუერი არის აი მარიხუანას ისა რა. დააკვდება ხო? კიდე წარმოებ ფირმა შეგიძლია და და აი ლიტერატურაც გავა რაღაცა სული ობოლი გვაქვს. მე და ღამე კი ბატონო. განდეგილი. ნუ გეშინია დედა. მაგარი ჯიშები შეიყრა. ისა აუთანდერის ანდერძია დედა არის ძალიან. ანუ ეხა ვთქვათ, შემიძლია მე საფლავე. ძალიან ძლიერი რაც არის მესაფლავე. მესაფლავე. ეს სარჩობელაზე. ძვირიანი ჯიშე. არა, გვაქვს აშკარად კარგი პერსპექტივა ამ ამბოში. კი და ქართული ისიც გავა რა კულტურა თორე. ა ვერ გააქვს ეს კულტურის ამის რგა უქმეს ეხა მე. მაგის იმედზე დავრჩიდე ხო? იმედზე რა, აგე. ციგარი ხარ კიდე რომ მარტო შენ მაინც ფიქრო. ეგრევე ეგ ვიფიქრე, ეგ ლეგალიზაცია რო გამოაცხადე. შენ შენ ისეთი გქონდა, აბა შენ ხარ არაფერს არ ფიქრები. ანუ ყველა შეუძლია მოიყვანოს? არა, არა, უკვე იყო ის რომ ლიცენზია უნდა აიღო. მოიცე, მოიცე, უკვე იყო არ არის, ჯერ კანონი არ არის. არა, კანონ პროექტი, კანონ პროექტი უკვე. ამ მომენტში ყველას შეგვიძლია მოიყვანოს. მე ნახოთ. არა, ეხლა ძერ აპრილი აზნაურებს შეიძლება თქვა. არა, არა, ლიცენზია უნდა აიღო, რომელიც გარკვეული თანხა ღირს და მე შეიძლება რა მიხედოს. ხო, ანუ ყველას შეუძლია მოიყვანოს. ხო, ანუ ვინც ეს ლიცენზია როგორ არის? ძირზელა არის თუ აი ეს რაღაც ვერსიები იყო რომ რაღაცა 25000 ლარი ღირს ერთლიანი ლიცენზია და თვითონ ტავარით რო გადაიხადო საგადასახადო რომ მოა ესე რომ იძახ მოდი და ის ვიდეო რა თამუნა შეაკე ეს პატიც ბიჭებო მოდი თამუნა უნივერსალურია ყველგან მუშაობს მოგლეთ ესეთი ამბავი. ვნახოთ კანონის ადგავა და შემდეგ გადაცემაზე რა იქნება. შემდეგ გადაცემას ეს უცბად არ მოხდება. გაყურებელს შევკვირდეთ, რომ პულსზე ხელი გვიჭირავს და თუ რამე იქნება. არ გამოგაპარებთ არ. თამუნას დაუძახებ. თამუნას ჩვენთანაც მოვაწყობ. ეს რა უჯიშო ხემოი. ამ ლეგალიზაციის პერიოდში. ხო, აი ეხა არც გაიზდება და არც გაიყიდება. ხო, ეს მე ჩავანაცვლოთ და ეგ იქნება. ჯერ ნახოთ რა მოხდება. ხო, ჯერ ნახოთ რა მოხდება. თუ არა და კი გვაქვს ზოგადად. საპრეზიდენტო არჩევნები გვიახლოვდება. კი, 28 ოქტომბერს. გახურდა უკვე ფაქტიურად საარჩევნო კამპანია. საპრეზიდენტო არჩევნებზე არის გრიბებით მეზობლების ოსისი და რამე. არა, მე მივდივარ. ბოლო არჩევნებია საპრეზიდენტო, როგორ უნდა გამოვაკლდე მაგას კაცს.
А, მარტო, ბოლო არჩევნები. ხო, ისეთი არჩევნებია, რომ არჩევნებს მე უნდა დავლიოთ ქვეყანა. ხო, მართალია. რაღაც გამოსაშვებია. ხო, შევიკრიბოთ მთელი ქვეყანა და დავლიოთ, რომ აა, ბოლო, ხო, და ბევრი კანდიდატია, ძალიან ბევრი ადამიანი დარეგისტრირდა, ხო? 55 მე მგონი. კი, ისე ბევრი. თუ მივიდეთ და ერთმანეთს დავაწეროთ, ვინ ვის მისაკმა და ეს რაღაცა სკოლის ისვეკი. ბოლო ზარი გვექნება მთელ ქვეყანა. კი, რაღაცა დავდგათ წარმოდგენა სხვადასხვა პრეზიდენტებზე. ლექსები დავწეროთ. გაიქნება. ბოლო არჩევნები. ერთ-ერთმა კანდიდატმა ჯაფარიძემ აჰა გადაწყვიტა რომ თავისი რეკლამა საპრეზიდენტო რეკლამა განეთავსებინა პორნო საიტზე. სად? პორნო საიტზე. არ შემხვედრია? მეთქი ხო არ შემეშალა თქო როგორი საღები გითხე. არა, მაგაზე არა. შენ რო გევასება მაგას. აა ეს სხვა საიტზეა ეს. ხო, და განათავსა და თქვა რომ ესე კი არ თქვა, ანუ საკმაოდ ბევრმა ადამიანმა ნახა, ძალიან დიდი რაოდენობით ნახა. ეს ეს ზომის გაზრდა. ხო არა, მაგრამ იქ პირიქით არის ხოლმე. 100000-ზე მეტი ნახვა ქონდა უკვე თქვა და. ნუ ფაქტიურად ეს მოწყდით ეხლა ამ ეკრანებსო. ისე კარგი გზაა. არ ვიცი, რამდენად იმოქმედებს. 100000-მა კაცმა თუ ნახა, უკვე კაი გზა არის და ეხლა შედეგს დაველოდოთ. ნახოთ რას იზავს. თან კიდე აქ ჯერ დრო. კიდე სადამ მოიხდება არის უკვე მაგის რეკლამა. დააკვირდი შენ ერთი იმ საიცავა. მე ვაკონტროლებ. ყოველ დღე ვაკონტროლებ. ტრადიციულად გადავდივართ ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილზე და ეს მეორე ნაწილი არის სტუმარი და დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ბატონი ვასილ მაღლაფერიძე. გამარჯობა. საღოშიდობს. კეთილი იყოს თქვენი ფეხი ჩვენ სტუდიაში, ახალი სტუდიაც გვაქვს. აა, როგორ ბრძანდებით? გარამშობს. ახალი სეზონი იწყება, დიდი ამბებია ტელევიზიაში. დაიწყო პრინციპში, ახლა ვიწერთ ამას იწყება და რო გავა ეთერში დაიწყო იქნება და რა გამახსენდა? ეს გადაცემა გავა ეთერში 19 სექტემბერს. 4 შაბათს. და არის ლაბაძის დაბადება. 4 შაბათს. მომილოცე. ესე დებილი ვიტრო ზივა. რამდენი წლის გახდი შეუბედურო? რატო უბედურო? 52-ის. ჩემი ვიღაცამ თქვა. და დაეცა. ხო და მიუბრუნდეთ იმას, ახლა გადავატარე ჩენი ვიზე იმეთ და მადლობა. აა კიდე რამე სიახლეები იგეგმება? კი, ბევრი სიახლე იგეგმება, საუბრობთ რა თქვა, ბევრი ნუ რა ბევრი რა რამდენიმე პროექტი იგეგმება, ზოგი შუა სეზონში ჩაეშვება და ზოგი თქვათ ახალი წრიდან, მაგრამ რაც თავარი სიახლეა და შედება ახალი ტელევიზია და ხდება სრული გადაერაღება მთელი ტელევიზიის, რომელიც ნუ თქვენ კი იცით ხარ მდგომარეობაშია, ფაქტობრივად არის დაახლოებით 30 წლის წინანდელი ტექნიკა და მეტიც ცოტა თქვენ გადაცემის ფორმატში რო გავეწიოთ, რაღაცა ჩეხური აპარატი აყენია, დემს ნაწილი გაუფუჭდა და მართლა საოცრებას აკეთებენ ხო ჩვენ ინჟინერები, იმიტომ რომ მაგალი არავინ აღარ იცის ამის მოვლა და ის გავაგზავნეთ ჩეხეთში. რო იქნება აი ამ ნაწილი, ისაუ და ვიმეო თქოსო ეგო ეხლაო დიდი ხანია ჩეხეთში აღარ არის, ეგო სლოვაკეთში ეხლა ქალაქიობა, რა თქმა უნდა მაგ ადგილას უკვე ქარხანა აღარ არისო, საერთოდ სხვა რაღაც უსო და საერთოდ თქოსო თუ შეიძლება თუ არ დაგვცინეთ ჩამოვალ და ნახავთ. ეს რა ეს რა კვალი დაფიტოებია და იმაშიო. ტურიზმი განვითარდება ეს. ეხლა მაგანაც გავაგზავნით და ესე იქნება, მაგრამ ძალიან ძვირად მიყიდეთ. ანტიკვარად. ჩემი ახალგაზრდობის დროინდელი ტექნიკა გაქვთ ფაქტიურად. 1-6-6 თვეში ეს იქნება ძალიან ისე თქვა ტექნიკური თვალსაზრისით ძალიან გამართული და იმედი გვაქვს რომ შინაარსობრივად მიგცა. ჯერ მითხარით საჩენდება ახალი შენობა. ახალი შენობაში. ამის სახთან ხო არ აღიქვი. იმ მშენებლობასაც არ ჩამოეფარა ზოგადად. ახალი შენობა შეიძლება ჯიგიას ქუჩაზე. პოლიტიკოს, ნუ ჩვენ ჯიგიას ეცახეთ პოლიტიკოს ხელს. ხო იცი, სად უნდა შეგროვდეთ აწი, ცოტა ხანი. იმათთვის გათქმევინეთ. მაინტერესებს, აქ ხო დიდი ტერიტორია გაქვთ. ეს ტერიტორია გაიყიდება. ირწყვება ეგამად მარიხუანას. მარიხუანა საბოლოო. ისეთი ჯორის ასაგორებლად იდეალური. ეს ცნობილი ამბავია სახარი არ არის რომ ერთ რომივედი ახალი იყო და ქოვათვალიერებდი მაშინ და აი ქოთანში იყო ეს აქედან არა ქეროვნული და ეს ამ სიმაღლე ასეთი არა ეს ცოცხლეცაც უნდავი რაღაცა თქვა აი დიდი მარიხვანა იყო ქოთანში იქ შენობაში ხო მოყვანილი კი ის ქოთანში მინებიანი ის აქ მაგას მაგრამ მოდის ზე კარგად შედის და დაנגრევაც არ დაგჭირდება წინ თუ ეს
ეს კანონი თუ შევიდა ძალაში არის მე მგონი ხ როგორი ძლება და წინ ისე ორმაგი სათხურის ეფექტით არის და იქ შეგვიძლია მაგი რომ მოვიყვანოთ სხვათა შორის აი ტელევიზიის ტექნიკური პრობლემაც გადაიჭრება 3-4 სართულია და მეუბნება რომ კარგად შეიძლება ტექნიკური და შეიძლება მხატვრული ხავს არ ვიცი, მაგრამ ჩვენ ყველას მოგვეწონება რაც იქნება. ერთი შენ ტურისტის ჩამოთვლა. მრავალსართულიანი სათბური კი ნაკონს რაა? და თანჩუაში, აქეთ ტელევიზია ექნება და ესე შუშებ შორის ესე თქვა იქნება. ვერ გადავარდები. სტუდიაში გადახვალ ვერ გიცნო. კი, თან მოწევი გლომის ხმას გაიგონებ. შეიძლება გამში არა, ეს ლომი მართლა არა. ხო, შენ რომ გეჩვენება რო. რაღაცეულში არ გეჩვენება. მე უფრო გეშინია, რატო არის. ანუ პრემიებზე არაფერს იახლე არა. რაც გაინტერესებს ამოხეთქა. ეს ახალი შენობა ჩამო. აი, ამ პროექტებზე მოგისმინეთ. პრემია უკვე გამოწერელიც არის ახალ შენობაში, როგორც გადავალთ, აი პირდაპირ პრემიაზე პრემია პირდაპირ. დევს იქ შესასვლელი. შეხვალა იღებ და სტიმული რო იყოს. რა წავიღო? წავალ რაღაცას გავიყოლე. აუ, ტელევიზია რო წავა და GP-ც თუ მიყვა. და ზოოპარკიც ხო მიდის. ზოოპარკი ხო ნაწილი გადასული. პატარა ქალაქი გაჩნდა. ზოოპარკი გადავიდა პრაქტიკულად, იმიტომ რომ ბოლოს ფარშავანგების ხმარ გამიგია ლომის ღრიალიც. მე მგონი ლომი გადაიყვანეს. ისე დაიღო. მე მგონი თვითონ იყიდა ბინა და გადაიყვანეს. ჩანელა წინ იშენი. ეო გაერო. გარეუბანში გადავიდა რა ხო გამონაბოლქ. რა წაიგითხა ჩემო თვალებმაო, ვებხზე უბნებო და აქ როგორ შეიძლება გაჩერდა. ჩვენი გადაცემით ბევრ ტელევიზიაში სამ ტელევიზიაში ყოფილა და ისედაც ახლა ყველა ტელევიზიაში ვიცით რა ხდება. პირველი 4-ში ვიყავ. 4-ში ვიყავით, ხო? მე-4 ეს. ეს არის მე-4. მე-4 და სამართალი ეს. ხო, მე-4 და სამართალი. ახლა თვითონ პირველი. ეხლა გადაცემა კიდე თვითონ ტელევიზია გადადის. ჩვენ არ გვიშებინო თვითონ წავედით და ჩვენ დავრჩებით. ეხლა გავიღეთ ყურადღება. ბატონო, არ ჩამოვრჩეთ. ეხლა სანამ პირველ არხზე მოხვიდოდი, თქვენი გადაცემა გქონდათ, რომელიც მიყავდათ, მიყავდათ და აქ არ ეს ნოსტალგია არ გაწუხეთ? არა, გადაცემა ვიყავდა მეცხრე არხზე, სულ 4.5 ვარ. არა, მაგ ნოსტალგია, მაგრამ მე მგონია რომ უფრო ახლაკაცები უნდა მოვიდნენ, ისე მოვიდნენ. ვარ გამჩენია. მე ვცეთ ახლა მე არ მგონია რომ ხა დირექტორი მომე გადაცემები წაიყვანო, ჩვენი ბევრი სხვა საქმეა და აგერთვე წაიყვანეთ გადაცემები. დათო რაღაცა ცუდად მენიშნა, როცა ტელევიზიის დირექტორი ამბობს, რომ ახალგაზრდები უნდა მოვიდნენ. რაღაცა ეს დაბადების დღეს რაღაცნაირად დაერთა. ცუდად მომხდა გულზე. მე კიდე კარგად მოხდა. და უბრალოდ უნდა წავიდეთ მენეჯმენტში თქო და ვფიქრობ ეხა თქვენი მომწემსო არა როგორც ვიცით სოფლის მეურნეობასაც მისდევთ ხოდეს სოფლის მეურნეობაზე ლაპარაკი ცოტა საკითხი თქო ყველა ესე იგი არის გადასული ერთ სცენარის მე მგონი ის დრომოდი მე ვარ ძველებურათო წვალოფ ეს უკინოსურა რამდენს წურავთ ხოლმე ეს საშუალოდ ну это же уже ради коммерческой сайтовой. А, ара, рато ვიძახცი, ახალ შენობაში რო გადავალთ გვინოზე ვინერვიულოთ. უნდა მოგაქვთ. გვინო, გვინო რო იყვიან არა. რა მაინტერესებს, მარიხუანა ნეტა ტარაველზე რო გაუშვარცავა. ზე ესე გინე რო გადახურო და შეგნით იჯდე. ო, აი ეს ტარაველი ხო ჩვენი ქართული რაღაცა და ესეთ მარიხუანა. რა არის ქართული? ტალავერი. ეჭვი მომესვა თქო რა. ხო, სხვა და არ მოგესმა. მიხვდა და გადააკეთე. დიდო სტატი არის ეს. მე მაინტერესე და ტალავერად გადააკეთა და თუ ლატავერად. არა, სწორი რო იყო რო მიხვდა. რა ქართული ენის სპეციალისტი გიზის? და თქვენი სკოლის მასწავლებელი ხო იყავით? ვინმე ცნობილი გაგიზრდიათ? თქვენი მოსწავლეებიდან ვინმე დადგა ცნობილი? მე ვიცნობ ყველას. ჩვენც რო ვიცნობდეთ? წინა აქვთ ყველაფერი. რაღაც წინა აქვთ თქვენი გაზრდილი მოსწავლეები კი იქნებიან ახლა 40 ისე. აა ეხა ისა, საპრეზიდენტო არჩევნები როა, რამდენი ეგეთია? ჩემი მოსწავლეები არც ერთი. ფალიარეთ დარწმუნებული ხარ? ყველა იცით, მე წავიკითხე სია. არ ბოლოს ვერ გავედი მაგას.
რასაც ემონ დიკითხება ხო? და მიდი საეციგასავით არის ფაქტორის. რამდენია სხვა შორის კანდიდატი? 45. არა, იცი არ გაგეცინოთ. ეხლა ეს ვიღაცისთვის ნუ ვიღაცისთვის ახლა ინტერესებს და ვიღაცისთვის შევა გართობა და ჩვენთვის დავალება კანონში გვიწერია რომ დებატები უნდა მოვაწყო, კანონს ხარდა არ ყო. და ყველა თანაბრად დროუნობისზე. თქვენ იმ სტუდიას ხოიცნობთ, ეხლა ვაპირებთ ის უნდა თქვენგანაც ყველაფერი უნდა გავაჩეროთ ეხლა. ხო და ეს და ამ მოაშენოთ უნდა რაღაცა, იმიტომ რომ ეხლა 40 კაცზე არის ყოს დებატები გართული. ეს ისო ტელევიზიას უც აშენებდნენ სხვადასხვა. მაშინ არის ყო ამბები. მაშინ არის ყო, ის 80 კაცზე გვაქვს რო იცოდეთ, აი 80 კაცზე ისე იშლება საფასალო. როგორც 80 კაცზე ყო არის ესე გაიშლება და 10-20 კაცი ჩაიჯენს კიდე რა 10-20 კაცი ჩაეტახოთ. ამაზე გაშალე, მაგრამ 100 დავჯდებით. 100 დავჯდებით, ესე იგი ანუ 1-2 წელი თუ დაგვცალდება, მე ბანკარჩენებში ძლიერად ვარ. ეხლა გვიჭირს 40 კაცზე, ესე ვთქვათ. მაგრამ ეხლა ყველას უნდა დაუთმოთ საეთერო დრო. ყველას უნდა დაუთმოთ საეთერო დრო და ისინი ვალდებულები არიან რომ მოვიდნენ თუ შეიძლება თქვა. არა, ისინი არ არის ვალდებულები, შეიძლება დადგა. პრიფორი უნდა იყოს სიკარგილზე. ანუ სუმზად უნდა იყოს რა, უცბად რომ მოვიდნენ. თუნდაც კითხო რაღაც მოიფიქრო რომ თან საინტერესო უნდა იყოს და ასე შემდეგ. რა უბნელი ხარ, რომელი გოდა ხარ? რა სხვა უნდა კითხო? რატო გინდა? Android-ის დამტენი ხო არა? ხოდა რა თქო, რო ვთვლი რაც ხელი მოაწერეს. ბანკი ადამიანი არ ცხოვრობს საქართველოში. მე ორს მოუწერე ხელი. რა მიეკძალავს კანონი თუ რა? არა, პირიქით რაც უფრო მეტია. ხუჩაში დგომასა სიგარეტის მოწევს ისე იყაროს კენჭი. ასე რასაც გასცემ შენიაო ეს. რასაც მოაწერ შენია. ცუდი რა მთხოვა ეხა კაცი მოვიდა და პრეზიდენტობა მინდაო რას გავშეშო. როგორ მოგმენა? ჯიგარო, ესე დაგეძა. არა, ჯერეთ. არა, ზირობიან, უკაცრავად მოვიდა ვიღაცა კაცი. სათ არ მეგონა პრეზიდენტობა თუ უნდა და სხვა რამეზე მეგონა მოვიდა. რა მნიშვნელობა? რაზე გეგონა? ჯერჯერ რომ გახდეს საშუალო. რაღაცა 3 ბალი. ხო და იმას ახლა ყველა რომ მოვიდეს ამ დებატებზე. სათავად? არა, ხო. ბევრი იყო 55 კაცი და გასულა. ხო, ესე ზოგი მიკროფონი ჩამოტარებით გექნება და ზოგი ჩადგმით. გაჩნდა რა ვითარებაში. ხო, არა, კარგი იქნება. უფებზე რომ დასო. რომ მიყაროთ რა ესე. ქაუტრად და ფარტი. ხო, ესე მიგდებული რო არის კანდიდატი. გადა ვერ გება, იქიდან რა იძახი. პრეზიდენტი ეგრე არ არის. და პოფიდან ადგობა ხო ისეთ რაზე. რო ხანცალებს და ვერ. მაინც იმედი მაქვს რომ ერთი 15-20-ზე ჩამოვარდეს. კაი იქნებოდა სხვა შორის რომ ყველა არჩევნების წინ ამ აგერ ახლა სავლაი ჩემს რო თხრიდნენ თუ ამას სად არის ბავშვი ბავშვი უნდა სწავლა და ტესტები თუ არ შეავსო და მთელი ამბები თუ არ ხდა და უნარჩვევები კაცო არასწავლია და აუდიტორია შეარუშებენ და ამათაც ესე რომ ჩააბარო ნუ ეს გამოდო პირველი ფილტრი რა იყო ხო აი მაგალითად რაღაც უნარები მარტო უნარები ხო აი ან თქვათ აი ფერადი კუბიკებს რო აწყობენ ეხლა იქ პატარობით თუ შეძლებენ. ეს იყოს პირველი ტური. ხო, ამაზე ხო ვერ იტყვია. რატომ აბარებია? მოკლედ გილოცავთ ახალი სეზონის დაწყებას, წარმატებულ სეზონს უსურვებთ, თქვენს გისურვებთ, ჩვენ თავსაც უსურვებთ. დაბადების დღეს გილოცავ შენ. დიდი მადლობა. განსაკუთრებით მრავალს დავესწროთ. მრავალს დავესწროთ. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან. გვიყურეთ ყოველ 4 შაბათს 23 საათსა და 30 წუთზე. ჩვენი სპონსორია კრისტალბეთი. კაცების სპონსორია კრისტალბეთი. მუდამ ნომერი პირველი.